მოგესალმებით, ეთერში ესე ინფორმაციო გამოშვება მედიატორი. ორი თებერვლი სიახლეებს მე მინინა გაგაცნობ. ჩვენი საინფორმაციო წყაროებია კორიერე დელა სერა ი ჟურნალ ლატინო. გადაცემის საინფორმაციო მხარდამჭერია გრუპო ევროპას ლომრატეს ფილიალი. გამოშვებას ტევეს მერენ ტევეს სიახლით ვეწყობთ. ინტერნეტ ტელევიზია მერენ ტიბუნ გამოაცხადა კონკურსის სახელწოდებით ემიგრანტის დღიური. მსურველებს შეუძლიათ დაწერონ ნოველა სახელწოდებით ემიგრანტის დღიური. სიტყვების მაქსიმალური რაოდენობა უნდა შეადგენდეს 1000. ყველაზე მთავარი პირობაა ნოველა დაწერილი უნდა იყოს ემიგრანტზე ან ემიგრანტის განაშრომები აიწერება მერენ ტიბუნ ოფიციალურ გვერდზე და გამოიმარჯვებს ის, ვისაც ყველაზე მეტი მოწონება ექნება. გამარჯვებული ხუთი ნაშრომის აუდიო ვერსია შეიძლება და გამოქვეყნდება როგორც ჩვენს Facebook გვერდზე, ისე ვებსაიტსა და YouTube პლატფორმაზე და შეინახება ქართულ იტალიურ ბიბლიოთეკა მერანის საცავში. ნაშრომები გამოგვიგზავნეთ მერანი TV-ის ოფიციალურ მეილზე. გამოშვებას ვაგრძელებთ იტალიის სიახლეებს. მერანი TV-ის ჩატარებული გამოკითხვა ნათელყოფს, რომ ემიგრაციის უდიდეს პრობლემად რჩება 2020 წელს დაწყებული სანატორიის პროცესი, რომელიც ემიგრანტთა ლეგალიზაციას ემსახურება. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ქვეყანაში არსებული პანდემიური მდგომარეობა უკიდურესად წელავს პროცესის მსვლელობას. შედეგად, ემიგრანტები სანახებლად დადებული კონტრაქტებით აგრძელებენ მუშაობას, ჯერ კიდევ უსაბრალოდ. ბევრი მათგანი დამსაქმებლის არაკეთილ სინდისიერი ქმედების მსხვერპლია, რაც იმაში გამოიხატება, რომ დასაქმებული ემიგრანტები საკუთარი ხელფასიდან იხდიან საშემოსავლოს 100%, რაც მათ ხელფასებს საგრძნობლად ამცირებს. სიახლე მილანის ქართულ ემიგრაციას გაცნობებთ, რომ საჭიროების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ გაიკეთოთ COVID ტესტი ვიზიტის ჩაწერის გარეშე. სამხრეთ მილანში ასეგოს ტერიტორიაზე კომერციულ ცენტრი მილანო ფიორეს სივრცეში არსებულ აფთიაქში შესაძლებელია ვიზიტის ჩაწერის გარეშე ტესტის გაკეთება. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით დილის 10 საათიდან 13 საათამდე და 15 საათიდან 18 საათამდე შაბათს ტამპონებს მხოლოდ ის ადამიანები გაიკეთებენ, ვისაც ვიზიტი ჰქონდათ დაჯავშნელი. ჯავშნის გასაკეთებლად უნდა მისწეროთ ელექტრონული ფოსტის მისამართზე ზემოხსენებულ სიახლეზე განაცხადით და დასაგოს მერმა ლარა ცარანამ გააკეთა. ბარის კომუნამ დაიწყო დახმარების ბონუსის გაცემა. დახმარება გაიცემა პირებზე, ვის სახელზეც არსებობს ბინა ხელშეკრულებით 2020 წლიდან და იხდის გადასახადებს. დახმარებისთვის შეგიძლიათ მომართოთ უახლოეს კაფს და პატრონატოს. განაცხადი შეგიძლიათ გააკეთოთ 28 თებერვლამდე. ინფორმაცია სამცხეობის ჯგუფის ქართული დიასპორა იტალიაში ადმინისტრატორი ლევა ლაჩაშვილი. გაგაცნობთ უცხოეთში განვითარებულ მოვლენებს. საფრანგეთი კოვიდ შეზღუდვების შემსუბუქებას იწყებს ინფორმაციას ფრანს პრესი ავრცელებს. გამოცემის ცნობით უქმდება ღია სივრცეებში პირბადის სტარების ვალდებულება. იხსნება საკონცერტო დარბაზებში, სპორტულ მატჩებსა და სხვა ღონისძიებებზე, მაყურებლების რაოდენობაზე დაწესებული შეზღუდვა. გავრცელებული ინფორმაციით შეზღუდვების მოხსნის მეორე ეტაპზე 16 თებერვლიდან იგეგმება ღამის კლუბების გახსნაც. ეს არ იქნება მხოლოდ უკრაინა, უნდა ვიფიქროთ საქართველოზე, მოლდოვასა და სხვა ქვეყნებზე. ბორის ჯონსონი რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს აანონსებს. უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში რუსეთს დიდი პრეტენზიისგან სანქციები დაუწესდება. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა კიევში ვიზიტის დროს უკრაინას მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადა. ბორის ჯონსონი ამბობს, რომ რუსეთი გავლენის სფეროების შექმნას ცდილობს და უკრაინასთან ერთად დასავლეთმა საქართველოზე, მოლდოვასა და სხვა ქვეყნებზეც უნდა იფიქროს. ჯონსონი რუსეთს დეესკალაციისკენ მოუწოდებს და აცხადებს, რომ უკრაინაში შეჭრის შემთხვევაში ლონდონის სანქციები რუსულ სტრატეგიულ კომერციულ ინტერესებს დააზიანებს. ორი ქვეყნის ლიდერები შავზღვაში უსაფრთხოების გაძლიერებაზე შეთანხმდნენ. მოდერნამ აი ინფექციის საწინააღმდეგო ექსპერიმენტული ვაქცინის ადამიანებზე გამოცდა დაიწყო. მოდერნაში აცხადებენ, რომ კლინიკური ცდების პირველ ეტაპზე პირველ მონაწილეებს უკვე გაუკეთეს აი ინფექციის საწინააღმდეგო ექსპერიმენტული ვაქცინა, რომელიც ინფორმაციული RNA-ის ტექნოლოგიით არის დამზადებული. ექსპერიმენტულ ვაქცინას სხეულში შეყავს აი სპეციფიკური ანტიგენები, რომლებმაც იმუნური პასუხი უნდა აღძრან. ეს ანტიგენები იავისა და სკრიპ რისერჩის მეცნიერებმა შექმნენ. შარშან ჩატარებული ცდების შედეგად გაირკვა, რომ აი ანტიგენებმა მონაწილეთა 97%-ში სასურველი იმუნური პასუხი წარმოქმნა. ამჟამინდელი ცდით კი შეამოწმებენ ვაქცინის ძირითად და ბუსტერ ვერსიებს. პრაღის აეროპორტი უკრაინის ავიარეისებს რუსულად აღარ გამოაცხადებს. პრაღის აეროპორტმა უარი თქვა პრაქტიკაზე, როცა უკრაინის ავიარეისებზე ჩასხდომის დაწყებას ჩეხურ და ინგლისურ ენებთან ერთად რუსულადაც აცხადებდა. ეს გადაწყვეტილება თანამოქალაქეებს Facebook-ი დაცნობა უკრაინის ელჩმა ჩეხეთში. ელჩის თანახმად, პირველი თებერვლიდან პრაღის აეროპორტმა პრაქტიკა
შეცვალა და ინფორმაციას რეისების შესახებ რუსულად აღარ გამოაცხადებს. უკრაინელი დიპლომატის განმარტებით საელჩო დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდა ამ პრაქტიკის შეცვლას, რადგან ინფორმაციის რუსულ ენაზე დუბლირება არალოგიკური იყო. ამერიკელი მსახიობი ვუპი გოლდბერგი ABC-ს ток-შოუს წამყვანის პოზიციიდან ორი კვირით გაათავისუფლა. საქმე ეხება გოლდბერგის მიერ ჰოლოკოსტთან დაკავშირებით სატელევიზიო ეთერში გამოთქმულ მოსაზრებებს. მსახიობმა თქვა, რომ ჰოლოკოსტში მონაწილეობდა თეთრკანიანთა და ორი ჯგუფი, მისივე თქმით, ებრაელების გენოციდი მათ რასას არ უკავშირდებოდა. სამხრეთ კორეულმა კომპანიამ შექმნა სამედიცინო ნიღბის დიზაინი, რომელიც სადილობისას მხოლოდ ცხვირს დაფარავს. ამის შესახებ ვაშინგტონ პოსტი უწყება. კომპანია ატმანის შემუშავებულ პირბადეს კოსკი ჰქვია და ის სამხრეთ კორეაში ინტერნეტით უკვე იყიდება. 10-ლიანი კოსკის ყუთი დაახლოებით $8. ვაშინგტონ პოსტი წერს, რომ ახალი დიზაინის მიღებმა საზოგადოების ნაწილის განკრიტიკა უკვე დაიმსახურა, რადგან მათი მე დიზაინი უბრალოდ რომ კორონავირუსი შესაძლოა პირის ღრუს საშუალებითაც გავრცელდეს. სხვები კი ამბობენ, რომ ახალი პირბადე მათ უფრო დაცულად და კომფორტულად აგრძნობინებს თავს ლანჩის დროს. ახლა კი საქართველოს განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ სკოლებში სასწავლო პროცესი დასწრებული ფორმით გრძელდება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის პირველი მოადგილის თამარ მახარაშვილის განცხადებით, სკოლებში სასწავლო პროცესი დასწრებული ფორმით გრძელდება. მისივე თქმით, მთელი რიგი სამუშაოები ჩატარდა და ახლაც ტარდება, რათა სასწავლო პროცესი საკლასო ოთახში წარემართოს. თბილისის მერია გაფანტული სკლეროზის დიაგნოზის მქონე მოქალაქეებს კვლევებს დაუფინანსებს. 2022 წლიდან თბილისის მერია აღნიშნული პროგრამის ბენეფიციარებს თავის ტვინის, ან და ხერხემლის და ზურგის ტვინის მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიასაც დაუფინანსებს. დაავადების სიმპტომები 20-დან 50 წლის ასაკში ვლინდება და ამასაკობრივი ტიპის არატრამპული უნარ შეზღუდვების მიზეზი ხდება. მერიის პროგრამის საშუალებით შესაძლებელი ხდება გაფანტული სკლეროზით დაავადებული პირები არ მიეჯაჭვონ საწოლს, ან ეწოს არამედ ჩართონ ყოველდღიურ საქმიანობაში და თავის საზოგადოების სრულფასოვან წევრებად იგრძნონ, აცხადებს თბილისის მერია. ქართველების სისხლიანი დაპირისპირება თურქეთში რა მოხდა სტამბოლის გარეუბანში ნაქირავა ბინაში. საქართველოს მოქალაქის თურქეთში ქართველი სიმპრობებისთვის ასამართლებენ. 32 წლის მამაკაცი სტამბოლის გარეუბანში ნაქირავა ბინაში დანაკლეს. დაჭრილია კიდევ ერთი ქართველი ხვიჩა ციფურია საავადმყოფოში გადაიყვანეს. მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ინციდენტის დეტალები ცნობილია თურქეთში მცხოვრები ემიგრანტებისთვის. მათი გადმოცემით შემთხვევის დროს ბინაში სულ 6 ადამიანი იმყოფებოდა, ყველა მათგანი საქართველოს მოქალაქეა. ეს იყო შურისძიება, რომელსაც სრულიად შემთხვევით შეაწირა გიორგი სიხარულიძე. სამჯერ დაარტყა დანათირკვის არეში, შემდეგ კი ადგილიდან მიემალა. გიორგი ზუსტად 4 საათის განმავლობაში სისხლისგან იცვლებოდა, აცხადებს ორგანიზაცია ემიგრანტების იმედის წევრი შოთა სიხარულიძე. გამოშვების დასასრულს გაგაცნობთ 3 თებერვლის ამინდის პროგნოზს. ყოველ იტალიის ტერიტორიაზე შედარებით თბილი ამინდი შემოჩნდება. ბარში მზიან ამინდზელოდებიან. მინიმალური ტემპერატურა 4 გრადუსია, ხოლო მაქსიმალური 11 გრადუსი. ფლორენციაში ცვალებადი მოღრუბლობა 4-15 გრადუსი ტემპერატურით. მილანში ნაწილობრივ მზიანი ამინდია. მინიმალური ტემპერატურა შეადგენს 2, ხოლო მაქსიმალური 18-11 გრადუს. ნეაპოლში თბილი მზიანი ამინდია, ჰაერის ტემპერატურა იმერყევს 5 გრადუსიდან 15 გრადუსამდე. რომში ცვალებადი მოღრუბლობა 6-15 გრადუსი ტემპერატურით. კატანძაროში მოსალოდნელია მზიანი ამინდი, ტემპერატურა გაცვლება 2-დან 12 გრადუსამდე. დღეისათვის საინფორმაციო გამოშვება დასრულდა, შევხვდებით ხვალ მერანი ტივის პირდაპირ ეთერში დროებით.